ამ მოდულში ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ უნდა მოვემზადოთ ფრილანსერობისთვის. Ერთად განვიხილოთ ფრილანსერობის დაწყების გეგმას და პორტფოლიოს შექმნას. გარდა ამისა, შემოგთავაზებთ ხარჯების დაანგარიშების ფორმას, რომელიც ფრილანსერობის ფინანსური კომპონენტის მართვაში დაგეხმარებათ. კაფეო მიზნები. კაფეო და გაზომვადი მიზნების გარეშე გაგიჭირდებათ მოხდეთ იქ, სადაც მოხვედრა გინდოდათ. ჩამოყალიბდით, რისთვის გჭირდებათ ფრილანსერობა. დამატებითი შემოსავლის წყაროს ეძებთ, რომელიც ძირითად საქმიანობას უნდა შეუთავსოთ, გინდათ საბოლოოდ სრულ განაკვეთზე მომუშავე ფრილანსერი გახდეთ, თუ ფრილანსერობით საერთოდ სხვა გზას გინდათ დაადგეთ, მაგალითად პროფესია შეიცვალოთ ან მეწარმეობა დაიწყოთ. როგორი გეგმებიც არ უნდა გქონდეთ, აუცილებლად დასაწყისშივე კარგად უნდა განსაზღვროთ, რისთვის გინდათ ფრილანსერობა. ამ მოდულის სამუშაო ფაილებში ნახავთ ფორმას, რომელიც მიზნების განსაზღვრაში დაგეხმარებათ. როგორი უნდა იყოს მიზანი? მიზანი გრძელვადიანი და მოკლევადიანი მიზნების კომბინაცია უნდა იყოს. თუ მიზანი მხოლოდ გრძელვადიანია, მაგალითად 2 წელიწადში ფრილანსერობით, შემოსავალი წელიწადში ვთქვათ 100,000 ლარი, მაშინ მიზანი მიუღწეველი და არარეალური ჩანს. მხოლოდ მოკლევადიანი მიზნები, მაგალითად ყოველ კვირა 5 პოტენციურ კლიენტთან შეხვედრა კი ბიზნესის სტრატეგიულ განვითარებაზე ფიქრის საშუალებას არ გაძლევთ. გირჩევთ მიზნის განსაზღვრისას შემდეგ პარამეტრებზე იფიქროთ. პირველი, შემოსავალი. განსაზღვრეთ, რა შემოსავლის მიღების პირობებში ჩათვლით თავს წარმატებულად. მეორე, დაფიქრდით, როგორ გაზრდით შემოსავალს, როგორ იმუშავებთ პოტენციურ კლიენტებთან. მესამე, თვით ორგანიზება. როგორ გაუწევთ თავს ორგანიზებას. მეოთხე, დაფიქრდით, რას არ გააკეთებთ არასოდეს. მაგალითად, განვიხილოთ ერთი მიზანი. მინდა 1 წელიწადში ჩემი შემოსავალი 200,000 ლარი იყოს. ჩემი შემოსავლის 20%-ზე მეტი არასოდეს იქნება ერთი კლიენტის ხარჯზე. კვირაში მინიმუმ 10 საათს მარკეტინგს დავუთმობ. დღეში საშუალოდ ერთ ახალ შეთავაზებას გავაკეთებ. 1 წელიწადში ჩემი პასიური შემოსავალი 5,000 ლარამდე გაიზრდება. ჩემს პირად და ბიზნესის ფულს ერთმანეთში არასოდეს ავურებ. არასოდეს ვიმუშავებ ხელშეკრულების გარეშე. ფინანსური დოკუმენტები ყოველთვის მოწესრიგებული და დახარისხებული მექნება. შევქმნი ბიზნეს გვერდს ან პორტფოლიოს, რომელსაც საშუალოდ თვეში 1000 მნახველი ეყოლება. შეაფასეთ საკუთარი თავი, შეადარეთ ხვებს, ვინ ზუსტად იგივე სთავაზობს თქვენს პოტენციურ კლიენტებს და განსაზღვრეთ, სად არის თქვენი ძლიერი მხარე. ერთ მხარეს ჩამოწერეთ მახასიათებლები: რეპუტაცია, საქმის ცოდნა, ექსპერტიზა, საშუალებები ან ხელსაწყოები, ხელმისაწვდომობა. ჯერ პრიორიტეტები მიანიჭეთ ამ მახასიათებლებს და შემდეგ ჯერ საკუთარ თავს დაუწერეთ ქულა, მაგალითად 1-დან 5-ამდე და შემდეგ თქვენს პოტენციურ კონკურენტებს. მოდულის სამუშაო ფაილებში ამ ფორმასაც იპოვით.